მოგესალმებით ჩემო კარგებო. თქვენი მყოფებით ტარო სამყაროს არხზე. სანამ შეკითხვას დავცვალდეთ, გამოიწერეთ ტარო სამყაროს არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეო. დღეს ჩვენ ტაროსთან დავცვალთ ასეთ შეკითხვას. რა უნდა თქვენგან? Და მეორე შეკითხვა. Რას გრძნობს გულის სიღრმეში? Ტარო გაიშლება ხუთ ვარიანტად. Ამ ხუთი ვარიანტიდან რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, ის ვარიანტი იქნება თქვენი. Რა უნდა თქვენგან ჩაფიქრებულ პიროვნებას? Da, გეტყვით ახლავე ამის პასუხს და რას გრძნობს გულის სიღრმეში, ამასაც გარემ გავშლი. Რას გრძნობს გულის სიღრმეში? პრინციპში უკვე გამოჩნდა, რასაც გრძნობს გულის სიღრმეში. Aicit, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება რაღაც აფორიაქებული, აიცით, აი გულის სიღრმეში არის აფორიაქებული. Რაღაცა ეჭვი არასვენებს. ეჭვიანია, ჩემო კარგო? Რაღაცა ეჭვი არასვენებს, გესმით? Თითქოს ნდობა არ აქვს თქვენი. Ცოტა არ იყოს გადაჭარბებული ეჭვიანია. Ცოტა არ იყოს. Მაგრამ იცით, აი ამ კარტის მიხედვით მინდა გითხრათ, რომ უყვარხართ. თქვენგან ითხოვს სიყვარულს, სხვას არაფერს. სხვას არაფერს არ ითხოვს ეს ადამიანი, მარტო სიყვარულს. დათმობებზედაც მიდის. გესმით? დათმობებზედაც. ოღონდაც თქვენ გამოიჩინოთ მის მიმართ სიყვარული. გულჩათხრობილი პიროვნება ჩანს. Ადვილად ვერ გაუგებთ, რას ფიქრობს. Მაგრამ მისი ფიქრები არ არის ბოროტი ფიქრები, არ არის უარყოფითი ფიქრები. Არის კარგი ფიქრები, პოზიტიური ფიქრები. რაღაცა ამბავს იგებთ. რაღაცა ამბავს იგებთ ამ ბიჭისგან. რაღაცა შეტყობინებასავით. Ძალიან მოკლე პერიოდში. Მოდით აბა, რა სახის უნდა იყოს ეს ინფორმაცია, რასაც რაც თქვენ უნდა მიიღოთ ჩაფიქრებული პიროვნებისგან. Რა ინფორმაცია უნდა იყოს, რა ხასიათის? თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი არის ძალიან ერთგული პიროვნება. Იცით, ერთგულია. Ის გთავაზობთ, აი თავის გულს და სულს. Ძალიან სუფთა გრძნობით არის თქვენს მიმართ. Მაგრამ იცით რა არის? აქვე მინდა გითხრათ, რომ ძალიან პასიურია, იცით? აი რაღაც, აი არ არის რაღაც, აი როიტყვან ცეცხლოვანი ტემპერამენტის არ არის. ნელი, აუჩქარებელი, მშვიდი. Აი ასეთი მამაკაცია. მოდით აბა აქ დავსვავ შეკითხვას, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა განვითარდება, ჩემო კარგო, როიტყვენ აი ძალიან
კარგი ურთიერთგაგებით, ძალიან დიდი სითბოთი, ძალიან აი მღელვარე გრძნობებით, გესმით, სუფთა გრძნობებით. Da, ეს მამაკაცი იქნება აი ამ თქვენს ურთიერთობაში როიტყვენ წამყვანი ამ თქვენი გრძნობების. Წამყვანი როიტყვენ მთავარი ფიგურანტი. Აბა ნახოთ როგორი დასასრული, უფრო დასასრული კი არა. Როგორ დაგვირგვინდება აი ეს თქვენი ურთიერთობა. Როგორ დაგვირგვინდება ეს ურთიერთობა. Ისეთ ინფორმაცია მაინცამაინც არ ჩანს აქ როგორ დაგვირგვინდება. Მაგრამ ამ ეტაპზე რომ ეს ადამიანი თქვენს მიმართელი გულით და სულით არის, ეს ჩანს. Ეს იყო პირველი ვარიანტი, მინდა გისურვოთ ჩემო კარგო, ოჯახის შექმნა, ბედნიერება, გამრავლება, სიხარული და ყველაფერი კარგი, ყველაფერი სიკეთე. Მეორე ვარიანტი. Რა უნდა თქვენგან და რას გრძნობს გულის სიღრმეში? Რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, ის ვარიანტი იქნება თქვენი. Რა უნდა თქვენგან? Მეორე ვარიანტი, თქვენს მიერ ჩაფიქრებული მამაკაცი. თქვენს მიერ ჩაფიქრებულ მამაკაცს აქვს манипуляციის, манипулиრების მოთხოვნილება. Ანუ სულ უნდა აქვს ამის მოთხოვნილება, რომ სულ ესე იგი თქვენი შველელი იყოს ცხოვრებაში, რომ გვერდით გედგეთ და რაღაც აი ყველა მომენტში რომ აი ესე აქტიურობს. მოდი მე გავაკეთებ, მოდი მე გიშველი, მოდი მე წავალ, მე გავაკეთებ ამ საქმეს. აი რომ უნდა რომ თქვენს მაგივრად რაღაცა გააკეთოს და აი უნდა რომ წარმოაჩინოს თავისი თქვენს თვალში, რომ თქვენ ის გიდგათ გვერდით, როგორც მაშველი რგოლი. Და ესე იგი მეორე კარტი ისიც ამისი გაგრძელება, ანუ ეჭიდება მთელი ენერგიით, ცდილობს აბსურდისთვის იბრძვის, რაც არ არსებობს, და თავი მოაქვს ამითი, რომ ვითომ აკეთებს რაღაცას, სინამდვილეში არაფერს არ აკეთებს. Ესეც რაღაც აი ნიადაგ გამოცლილი რაღაც უმიზნოდ ცხოვრობს ეს კაცი, უმიზნოდ, და თავის ცხოვრებას თვითონვე არქმევს რაღაცას, რომ რაღაცისთვის იღწვის, რაღაცას წარმოადგენს, სინამდვილეში არაფერს არ წარმოადგენს. Რაც შეეხება მესამე კარტს, თქვენ ცოტა არ იყოს გრძნობა გაგჩენიათ ამ პიროვნების მიმართ. მოდით აბა შევეკითხოთ ტაროს ასეთი შეკითხვა: რას გრძნობს გულის სიღრმეში ეს ადამიანი თქვენს მიმართ? რას გრძნობს გულის სიღრმეში ეს ადამიანი თქვენს მიმართ? ეს ადამიანი თქვენს მიმართ გრძნობს იმას, რომ თქვენ ხართ ძლიერი ქალი და მას სჭირდება ბრძოლა თქვენი გულის მოსაპოვებლად, თქვენი სიყვარულის მოსაპოვებლად. აი ამას ფიქრობს თქვენს მიმართ ეს მამაკაცი. Მოდით აბა ახლა დავუსვათ შეკითხვა: როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? Როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? Თქვენი ურთიერთობა, რო ვთქვა, რომ ძალიან მშვიდობიანად განვითარდება, არ ვიქნები მართალი, იმიტომ რომ ტაროს კარტი ამას არ მიჩვენებს.
მოდით, აბა კიდე დავადახტო რო სხვა კარტით. Რაში მდგომარეობს? მოდით, აბა ესე იგი, რაში მდგომარეობს აი ეს უსიამოვნების კარტი? რასთან შეიძლება იყოს დაკავშირებული ეს უსიამოვნების კარტი თქვენს ცხოვრებაში, თქვენს ურთიერთობაში? რას უკავშირდება? უკავშირდება იმას, რომ თქვენი ურთიერთობა მივა იმ კონდიციამდე, რომ თქვენთვის მიუღებელი გახდება ეს პიროვნება და ის მაინც დაიწყებს ბრძოლას თქვენი გულის მოსაგებად, ასე ვთქვათ. მაგრამ თქვენ ამას არ მიიღებთ. და იცით რა მინდა გითხრათ, რომ აი ეს ურთიერთობა არ გაგრძელდება ცოტა ხანს, იცით? ცოტა ხანს არ გაგრძელდება. მოდით, აბა როგორ დაგვირგვინდება ეს თქვენი ურთიერთობა? არ მინდა ვიხმალო აქ სიტყვა დასრულება. როგორ დაგვირგვინდება ეს ურთიერთობა? რა გაგრძელება ექნება ამ თქვენს ურთიერთობას? არამყარი ურთიერთობა, გაურკვეველი და თან დროში გაწელილი, რაც დაგაკარგვინებთ თქვენ დროს, საუკეთესო დღეებს, საუკეთესო წუთებს. და მაინც შევეკითხოთ, აბა როგორ დაგვირგვინდება? თუ უწერიათ თქვენს ურთიერთობას დაოჯახება, აბა ნახოთ. დაოჯახება, ერთად ყოფნა გიწერიათ? იცით რა არის? მე არ ვიცი ხო, თქვენ თუ გულით გინდათ ეს ადამიანი, ყოველ შემთხვევაში აი როგორც უდაბნოში რომ ჩააგდოთ ძალიან ისეთი ყვავილის თესლი, რომელიც ითხოვს ჩვეულებრივ ნოტიო ნიადაგს, აი ესეთი ურთიერთობა ჩამოგიყალიბდებათ. ესეთი განვითარება იქნება თქვენს ურთიერთობაში. ვერაფერი საიმედო ვერ გითხარით, ხო? ესეთი ინფორმაცია მომცა ტარო. კარგით, ეს იყო მეორე ვარიანტი. და მესამე ვარიანტი. რა უნდა თქვენგან და რას გრძნობს გული სიღრმეში? რა უნდა თქვენგან და რას გრძნობს გული სიღრმეში? რა უნდა თქვენგან? თქვენგან უნდა თქვენი გული, თქვენი სიყვარული, თქვენთან ერთად ყოფნა. მაგრამ ეს მამაკაციც არის ცოტა პასიური, ცოტა უფრო მეტი აქტივობა საჭირო იმისათვის, რომ ქალის გული მოიგო. მაგრამ ბუნებით არის ცოტა ისეთი, როგორი იცით, ძალიან წინდახედულია, დიდ დროს უთმობს ფიქრს, აწონის, დაწონის, ყველაფერს რაღაც სხვანაირად უყურებს, თითოეულ ნაბიჯს ისე არ გადადგავს ნაბიჯს, რომ არ გათვალოს, რო იტყვიან. აი რო იტყვიან ხოლმე 100 ჯერ გაზომე და ერთხელ გაჭერიო. აი ესეთი ტიპია. და ესე იგი, ხო, ძალიან ისეთი კარტია მოვიდა, მეორე სერიოზული კარტი, სერიოზული ურთიერთობის კარტი. თქვენ არ ჩანხართ პატარა ასაკის, არც თქვენ და არც ეს მამაკაცი, ასე რომ თქვენ გელოდებათ სერიოზული ურთიერთობა, კარგი ურთიერთგაგება, კარგი ურთიერთმეგობრობა, რაც შეიძლება დაგვირგვინდეს, შეიძლება ითქვას ჯვრისწერითაც. აბა მოდით ვნახოთ, რას გრძნობს გულის სიღრმეში ეს მამაკაცი თქვენს მიმართ. ამ ეტაპზე ოცნებების ეტაპზეა. და ვნახოთ ამის გაგრძელება რა იქნება ამ ოცნებების მერე. თქვენ არ იცით, როგორ მოიქცეთ ამ მამაკაცის მიმართ. მოდით, აბა ასე დავსვათ აქ შეკითხვა, რომ ესე იგი, რატომ ვერ ბედავთ ამ მამაკაცთან ურთიერთობას? რატომ ვერ ბედავთ?
Რა არის მიზეზი? გულნატკენი ხართ ჩემოკარგო ცხოვრებაზე? ცხოვრებაზე ხართ გულნატკენი თუ წარსული სიყვარულისგან ხართ გულნატკენი? რაღაცა დიდი ტრავმა გადაგიტანიათ, დიდი გულის ტკივილი. ხომ არა, გაუშვით ეს წარსულში და დაიწყეთ ახალი ცხოვრება, ეს ხო თქვენთვის უკეთესია. Თუ ეს, ესე იგი, ამ პიროვნებასთან ხომ არ არის დაკავშირებული? Აბა მოდით ნახოთ, ეს თქვენი დარდი, ეს თქვენი სევდა, ეს თქვენი ფიქრები, რომ არ იცით როგორ მოიქცეთ, ამ პიროვნებასთან არის დაკავშირებული? Აბა ნახო. ხო, ამ პიროვნებასთან არის დაკავშირებული. Ara da icit ra aris, ar aris ez tsudi mamakatsi, ez isev tkvenken dgas. Ez isev tkvenken aris mokceuli da tkven raton geshiniat ase mastan urtiertoba. Modit aba aseti shekitva davsat, rogor gagrdzeldeba tkveni urtiertoba. Miukhedavat am tkveni sevdisa da ragats gadatanili traumisa. Რომელიც სავარაუდოდ ამბიც უახლოვდება, საუკავშირდება. Როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა? Ესე იგი შერიგებით, შერიგებით გაგრძელდება. Თქვენი ურთიერთობა აღდგება, ჩემოკარგო, აღდგება. Და როგორც გითხარით, შესაძლებელია, რომ ჯურისწერითაც კი დასრულდეს. Უფრო სწორად, ჯურისწერით დაგვირგვინდეს. Აი ეს იყო მესამე ვარიანტი. ვისურვებთ ბედნიერებას. Ეხლა მეოთხე ვარიანტი. Რა უნდა თქვენგან? თქვენგან, თქვენთან რაღაცა პრეტენზია აქვს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას. რაღაც ძალიან გაბუტულია, ნაწყენივით. Მიეცით დრო ამ ადამიანს, ცოტა ხანს მოიფიქროს. Რა უნდა თქვენგან? მოიფიქროს, ნუ დაურეკავთ ჯერ. Და მოდით აბა შევეკითხოთ, რას გრძნობს გულის სიღრმეში? Თქვენი ურთიერთობა სავარაუდოდ დაიწყება თავიდან. იცით, რაღაცა პრეტენზიებს გიყენებთ, შეიძლება ლაპარაკიც მოგიწიოთ ერთმანეთთან და რაღაც ურთიერთობის გარკვევა. Ურთიერთობის გარკვევა მოხდება თქვენ შორის. Და აბა ნახოთ როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. Თქვენი ურთიერთობა განვითარდება ძალიან კარგად და აქაც შემიძლია ვთქვა, რომ შეიძლება დაგვირგვინდეს ჯვრის წერით თქვენი ურთიერთობა. Მოდით აბა დავადასტუროთ კიდევ ერთი ორი კარტით ეს ინფორმაცია. Ნახოთ, აბა ხომ არ გვატყუებს ტარო. Ხო, იცით რა არის? კი გამოჩნდა, ვთქვათ, რაღაც ოჯახის შექმნის კარტი, რაღაც უცბად. Მაგრამ მე ამისი გაგრძელება ცოტა ისეთი არასაიმედო კარტი ამოვიდა. არასაიმედო. იცით, მე გეტყოდით, რომ მაინც ფრთხილად იყავით. მაინც ფრთხილად იყავით. Ай, მაგალითად, დაფეხმძიმება არ მოხდეს თქვენი. Ხო. Ჯერ გარკვიეთ თქვენ შორის ურთიერთობა, შემოკარგო, ბოლომდე კარგად. ბოლომდე კარგად გარკვიეთ თქვენი ურთიერთობა და მხოლოდ შემდეგ იფიქრეთ, თქვათ, დაფეხმძიმებაზე და ასეთ ძალიან ისეთ სერიოზულ საკითხზე, რაც მოითხოვს კარგად დაფიქრებას. Ეს იყო მეოთხე ვარიანტი. გისურვებთ კარგად ყოფნას და მშვიდობას. Და მეხუთე ვარიანტი. მეხუთე ვარიანტში პირველი შეკითხვა. Რა უნდა თქვენგან ჩაფიქრებულ პიროვნებას? Უფ, როგორი მომთხოვნი ადამიანია. Როგორი პრეტენზიული. Რა უნდა თქვენგან? ენერგო ვამპირია? ნერვებს გიშლით? Რა უნდა თქვენგან? Თქვენ ძლიერი ქალბატონი ხართ.
Radom gishlit nervs. Ras moitkhovs es adamiani tkvengan. Uf, karmuli karti amovarda. Chota sakhipato pirovneba a chemokargo, amaze ghirda fikreba. Tkven giqvart es adamiani. Giqvart es adamiani da ფრთხილად იყავით ამ გრძნობასთან. Ძალიან ფრთხილად იყავით. დამანგრეველი გრძნობა, დიდი სიყვარული და კარმული კარტი. ფრთხილად იყავით. ეს იყო მეხუთე ვარიანტი. არ ვიცი აქ კიდევ რა ვთქვა. Მოდით კარგით, არ მინდა ასეთ ცუდ ინფორმაციას ცუდ ნოტაზე დაასრულება მეხუთე ვარიანტის და ასე იგი როგორ დააღწევთ თავს თქვენ აი ამ სიტუაციას. თქვენ თავს დააღწევთ თქვენი ძალებით, თქვენივე ძალებით, თქვენ არ ხართ სუსტი ადამიანი, საკმაოდ ძლიერი ადამიანი ხართ, ძლიერი ქალბატონი. Თქვენი ძალებით დააღწევთ ამას თავს. Თქვენი ცოდნით, თქვენი გამოცდილებით, თქვენი მაგიური ძალა გაქვთ თქვენ, მაგიური სამყაროდან მოძებული სამყაროს მიერ არის თქვენზე გადმოსული რაღაც ესეთი სიბრძნე ძალა, მაგიური ძალა. თქვენ ამ მაგიური ძალით შეძლებთ აი ამ სიტუაციიდან თავის დაღწევას. Აი ამ ვარიანტს ქვია აი ამ შემთხვევაში თქვენ ხოლმე რომ ღმერთი შენს ღმერთს ყვარები ხარო. დიახ, მართლაც აი ვიტყოდი რომ ღმერთს უყვარხართ თქვენ, ისეთ განსაცდელს დააღწევთ თავს. ასე რომ შემოკარგო გისურვებთ მშვიდობიან ცხოვრებას და ღვთისმფარველობას. Ეს იყო მეხუთე ვარიანტი. Ასე რომ შემოკარგებო, გაიშალა ხუთი ვარიანტი და შეკითხვები იყო ასეთი. რა უნდა თქვენგან? Და მეორე შეკითხვა, რას გრძნობს გულის სიღრმეში? Მომწერეთ და აკომენტარეთ ვიდეო, მომწერეთ თქვენი შეკითხვები. Ამ შეკითხვებს დავუსვავთ ტაროს და ვნახოთ რას გვიპასუხებს თქვენ ცნობიერი. Minda gisurot, ყველაფერი კარგი, მშვიდობა, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.